שאחים תמר, מישה דדה, דישה דדה, דישה דדה, דישה דדה. כאילו צאת, רששה אותם את הדרישה, כשבש גשם המשושים שם, בלדת מדל שער הנגלבת, דידי אדרון דל זה, שבת עותק לשיח, פיסנס, אל מוץ אמס, איריון תתלי משמטריאס, תגחו שומית, ים, התאיסטה, ואהרו בזדרוס, פארולת מוכלולי מונסטרש. ישי רום, ואת גמו איציאס ואת גאיגס, תבוטטבי הסיידני מונסטרולי, אז מגרם דין שווי דאיק ויניחו, גם מסוגן רצה לבידגה, תקשן פרוקוילי, כן, חשירת רסת חדיו, לא אמרה את רונגה צירית חובת, דבין דגס, ותוכני סיני מלאקי. תתקות אס, שם תחת חדיו, תתקות אס, חלפי שני בעדה, נקץ, הטלקוס, הטריאקיס, גיליון, מאוריס, ללובה, איסי תרשת הפרולה, תודה. איסי רק את הרותיקות ברעלי דיינו, רומאית, מונסטר שיו, איק, איסי נק שירו בול שירו, דודו פלילית, אין, דל, את זינה, נגיליון, תרנר שסולה, שגי, איתו שתי ברזו, אקלסי סחליס גת איכוארי, מיזה נכון. רם, רד פה, עד תוכל זמת אקלסיה. זו אקלסיה, הרמת לו קדה גם סיץ מדסה, הרגעה סיץ מדסה, דה סיץ מזה מונדון זכוי מסתה. צוד ידע צמו לי, הצבריו בטיטול אדמיין, סגרדוי בה, אם חילה בה סיץ מדס קדה גבי, סיץ מדס חורי ביס, מגל איתם. המיתום, מה, שופר זו, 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 פעל פדה ביום נרום, מוצא פרס, סופר זול חרפן, איתו, לראות, משה מזולת. טוב, הרמה סופר סגן איבא. בגרם, חולטיס עשייר חדבה, יש גנגה בה, פתיסה. לא, נקדור שקלסיס, דמו כדב לו בה, אל תוקף פליס, אף דגנה. לא מספירו את המשפטי הכיתו, פיליון, מאורם, זאת אומרת, סיס חזה, אף חופתה. סיסיס פסאר, דאוש דאס, שפקלסיאס, דאט רמדב, דאט רואים ג'ולה נביס, וכתות אגב, וכסיס סינם. וגם אריס פעמה גליתי, חורי ביסה, פריסטן חורי ביסה, פריסטס מיירת חורי ביסה. ומנצה צ'ואל, וילסי ממה, גיור תת מדלי, חורי, בת שואל אפס, תאוש חורי בי, ואוג'חי, מורתומני איכו, אשי צדו גדוי בת מורתומני איכו, נפת מורתומני איכו, da krisi se trenit, skoroden, bogatze obden. Uprosi da, gori tati gdelis, monazat ih vahbecili, otet monasterši, romec sakartelošija, borđom iz Heobaša je sopeli tadrisi, da ih neba ahgena, al uzvelesi, samorste kompleksis, tadris še nebloba, kot ahgena misli da restauracija, da sul deba, kot irot ahgeli neba, da mi je vahse, kasem, tam dresim, toro, פירסי ממה גיור ותתתי לי ברשו בשי, מי אמר את זה המונס ברשי, תאו הזדעסן עכשיו זה בא. תאייס מי להדגיל, סחת אלו שידע, שנראית מוי נוצות. נגרם, הררי, סקמר שיחות אחז, תיתון, עכשיו זה לי, אלה גור מי גבס, אחזה לסמר אותו דמוסל עמוד רבס, תארי גבס, da upali ranici da žildojus mas. Sredom, aka učilebeli aksdac, i to im aksas delic neba survili da ptis gangema da ptis kutheva aksilebeli. Rom, nakopi keteli ihoz da aramardo nakopi keteli kamočina dirsma mama Georgim, aramet hejak moacija onle mravali nakopi da mojigo, čen jeristis. Dresa čuen, שחטיס החרוטי גנבי, מיה גיאורגיס, דיר סימאמיס גיאורגיס, נתר מית, נתר גבלו. קנוני גורו שחרי בה, הוא נתן טראפ איזה דרך דייק איתך בתדרשי, נקרתו את הקריסי אסתי אחשי, אשת גיאור תת מגניס מיר אחשו לבולי, תריס, אס תרגמן. מידע גביך שנו, מיסי, תאותרי תמדה בלו ברו, לא תשאר, איגי, גבי דה, סקרתי לו דנדה, שאו תזה, סיגיס, ויטוריאזיה, איזה גילים, איק,
გამდე გილბერტთან, ასე გიორგისთან დავკვიდრდა. მისმა შვილმა მოდვარმა იხილა რამ მასში ეს ნიჭი თარგმანებისა. მისა კუთხევა რომ დადი ათონის თაზე და იქ ხელახალ და თარგმნა სახარება. გიორგი დაწერელი შეეწინადეკა რომ ხო ნათარგმნიაო ამაოდა ათონ. არის ესეთი ხელნაწერი დღეს ცნობილი ადიშის ოთხთავი და ერთ-ერთი უძველესი თარგმანი არის. ზუსტი არის, მაგრამ მაინც ფრაზეოლოგიურად ბერლინს რომ მიყვება, ზოგიერთ შემთხვევაში ქართულში უფერულად იკითხება და ამიტომ გიორგი თათულას მიესაკუთრე რომ ქართველი კაცის საქართველოს ეკლესიისათვის, ქართველი მრევლისათვის, რო ქართულს ვერდეს, მას ესე უნდა თან კანონიკა დაეცო. ყველაფერი და თან მიეცა ეს მეტყველება ქართულში და გიორგი თათულას ეს მეთოდი შეიმუშავა თარგმანის კლება მატების და ამიტომაც საქართველოს ეკლესიამ ეს ტექსტი მიჩნია კანონიკურად საქართველოს ეკლესიისათვის. ეს ურთულესი საქმე შეასრულა, რომ დიდი მოღვაწე თარგმანის მიერ შესრულებული კიდევ უფრო გაამშვენა და გაამდიდრა. მაგრამ არა მარტო ეს იყო მისი ღვაწლი, არა მარტო ის თანდაბლობა, რომელიც გამოიჩინა, არამედ ზრუნვა ერისა ქვეყნისათვის, რომელსაც ძიმეთლები იყო საქართველოს და ბევრი ბავში დაობოდა იმ დროს. გიორგი თათრიძელი ჩასული საქართველოში ხედავს უპატრონო ამ ბავშვებს და იღებს კურთხევას, რომ ისინი წაიყვანოს, აღზარდოს, განსწავლოს და დაამკვიდროს ათონის თავზე ქართველთა მონასტერში სამოღვაწეოდ. გაძლიერდეს საქართველოს ლოცელთა რიგი, გაძლიერდეს ლოცვა საქართველოსათვის და სულიერ ქრისტიანობისათვის. და აი 80-ზე მეტი ბავშვი მან წაიყვანა საქართველოდან. ეს ეხლა დაჟე თვითონაში გადაფრინდი და 2 საათში ადგილზე ხარ. ფეხით იარეს მათ კონსტანტინოპოლში, დღეს სტამბოლი ქვია, იქ მიიყვანა და წარუდგინა კონსტანტინოს პატრიარქს. აი ეს ბავშვები, ობლები იყო სასაზღვრელად ათონის თავზე. მაგრამ ღირსი მამა გიორგი უკვე ამ დროს აჯანყებაში იყო შესული, დაუძურებული იყო და ამ ჯარობით უჩას გადავლილმა მიიძინა. ეს ბავშვი მან იგზავნა სიცილის მოახლოება და შეავედა, რომ აუცილებლად ისინი აღდგენილნენ ქრისტიანულად, განათლება მიეღოთ და ქართული ერის სულიერ განათლების საქმეში თავისი წვლილი შეეტანა. ესე დიდია ღვაწლი ისი მამის გიორგი თათრიძელის და მაგრამ არც ისე ბევრია მის სახელზე ტაძრები საქართველოში. ერთ-ერთი ტაძარი ეს არის. მეკითხა, რომ არის სკოლები მის სახელობის, გორში გიორგი თათრიძელის სახელობის, თბილისში ექვთიმე გიორგი თათრიძელის სახელობის, ანუ სადაც ბავშვები იზრდებიან და სადაც განათლების კერებია, იქ უფრო მეტად მადლობთ ჩვენ ის მამის გიორგი თათრიძელს და ვცდილობთ, რომ ასეთ მის ნაკვალებზე ვიარვით. სავაგზელოდ ეს ერის კეთილდღეობისათვის, მომათაობის კეთილ აღზრდისათვის და საქართველოს კეთილდღეობისათვის. მე თვა დაგლოცავ, ილოცავ, რომ დღესაც საუბს ეწეოდეთ მისი მამის გიორგი თათრიძელის ლოცვას თქვენ და სულიერ საქართველოს, რომ განათლება ჩვენი მომათაობის და ქრისტიანული აღზრდა იყოს პირობო, ესეთი პასუხისგებლობა ეკლესიისა და ხელისუფლების, საერო ხელისუფლების. თქოთ ამ ერთობით, როდესაც ეკლესია სიმფონიას უწოდებს, როგორც ადამიანში სულ და სხეული ერთად არის, ქვეყანაზეც საშუალო და საერო ხელისუფლება ერთად უნდა იყო ერის კეთილდღეობისათვის. როდესაც ეს ერთობა იყო, საქართველო იყო წარმატებული. და არა მარტო საქართველო, ყველა ქვეყანა, მართადებით ქვეყანა, სადაც ეს სიმფონია განხორციელდა, იქ იყო წარმატება, ძლიერება,
და განათლება და ღვთის მადლის გამრავლება ქანასა. ვითხოვოთ, რომ დღესაც ხელისუფლებამ შეისმოს ის. მე გავიხსენ, რომ წინა ხელისუფლების დროს ვაშინგტონის პრეზიდენტმა რასაცა დაიჩივლა უწოდესა, რომ ესო რატო ვაკრიტიკებთ? ატეხუთა არა, ბატონო მიხეილ, მე კი არ გაკრიტიკებ, მე უკეთეს გთავაზობ და თქვენ არ ღებულობთ. ეხლაც ესეა, ეკლესია ყოველთვის თავზეს უკეთებს, მაგრამ ეს ვერ მიიღებს თუ არა იცის. მე დღეს ხშედ გაისმის ჩემი უფლებები, თავისუფლება, სიტყვის თავისუფლება არ შეცდები. ღმერთზე თავისუფალი არავინ არ არის, მაგრამ ღმერთის თავისუფლება ადამიანის კეთილ დღეობას ემსახურება. ღვთის სიტყვა წმინდა ადამიანის განწმენდისათვის არის, არა სიბილთის გასამრავლებლად. ასე რომ ეკლესიის მისია ეს არის, რომ სიწმინდე გამრავლდეს ქვეყანაში. კეთილ ვიყოს ჩვენ, დღე და ვიყოთ მოთიფრული სამყარო. მე და გამრავლებ.